დღეს ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნების მაჟორიტარ კანდიდატებს წარადგენს. პრემიერ-მინისტრის პრესკონფერენცია 12 საათზეა ჩანიშნული და ის ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში გაიმართება. კერძოდ ივანიშვილი დღეს ბაღდათის, სამტრედიის და ნაძალადავის ოლქებში მაჟორიტარ კანდიდატებს წარადგენს. როგორც წინასწარაა ცნობილი, ნაძალადავში ქართულ ოცნებას თამარ კორძაია, ბაღდათში პაატა კიკნაველიძე, ხოლო სამტრედიაში გიორგი კახიანი წარმოადგენს. შეგახსენებთ, რომ შუალედური არჩევნები საქართველოში 27 აპრილს გაიმართება.